სადამკვირვებლო მისია ქართული ოცნების მიერ გადაცემულ მასალებს შეისწავლის, რასაც შესაბამისი რეაგირება მოჰყვება დახურულ ფორმატში ერთ საათს გაგრძელდა ეუთოს დელეგაციისა და კოალიცია ქართული ოცნების ლიდერების შეხვედრა. სადამკვირვებლო მისიის წარმომადგენლები მედიასთან კომენტარს არ აკეთებენ. კოალიციის ერთ-ერთი ლიდერის ირაკლი ალასანიას განცხადებით, ეუთოს დემოკრატიული ინსტიტუტებისა და ადამიანის უფლებათა ოფისის წარმომადგენლებთან ქვეყანაში წინასაარჩევნო დასრულებულ ვითარებაზე ისაუბრეს. ალასანია დადებითად აფასებს წინასაარჩევნო მონიტორინგის ადრეულად დაწყებას. გავამახვილეთ ყურადღება რეგიონებში თუ დედაქალაქში შექმნილ ვითარებაზე, ვისაუბრეთ იმ ასე ვთქვა დაჯარიმებებზე და ფინანსურ ზეწოლაზე, რომელსაც კონტროლის პალატა იყენებს ქართული ოცნების ძინააღმდეგ. ქონდა საუბარი კონკრეტულად პოლიტიკური ნიშნით დაჭერილ და დაკავებულ და დაპატიმრებულ ჩვენ თანამებრძოლებზე. ეს ყველაფერი მასალები გადაეცა, ეს არის დასაწყისი მონიტორინგის. კიდევ ჩამოვა უამრავი დამკვირვებელი, რომელიც პრაქტიკულად მთელ საქართველოში არ მისცემს ამ რეჟიმს არჩევნების გაყალბების შესაძლებლობას. მანამდე კი ეუთოს სადამკვირვებლო მისიის წარმომადგენლებმა შეხვედრა გამართეს პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტში. როგორც პავლე კუბლაშვილმა განმარტა, ეუთოს ინტერესის სარდას გასულ წელს განხორციელებული საარჩევნო ცვლილებები წარმოადგენდა. კუბლაშვილის განცხადებით, დამკვირვებლებს საშუალება ექნება შეხვდნენ საარჩევნო პროცესში ჩართულ ყველა მხარეს. ჩვენ გავაცანეთ მათ ის რეკომენდაციები, რაც თავის დროზე ეუთოს მიერ, ევროპის საბჭოს მიერ იყო შემუშავებული და რაც აისახა ჩვენ კანონმდებლობაში. ამიტომ საუბრის ძირითადი საგანი სწორედ საკანონმდებლობაზე, საკანონმდებლო გარემო იყო, რაც დიდწილად განაპირობებს, რა თქმა უნდა, საარჩევნო პროცესის გამჭვირვალეობას და სამართლიანობას.